რამდენ ხანს უნდა გელოდო, ძამიკო? მოვდივარ შე კაცო, ფრთებს ხო არ გამოვისხამ. შენისთანა მილიონია, მე კი ერთი ვარ. გამარჯობა ბატონო გალაქტიონ. იცით მე რო ილია ჭავჭავაძეს მომსგავსებენ? კი, გავხარ. რითი ვგავარ? სიმაღლით. კიდევ რითი? სიგანით. კიდევ. წვერულ ვაშით. მაშ ლექსებს მეც ვწერ და რაღა მაკლია ილია ჭავჭავაძეობამდე. ტყვია შუბლში. დღეს კარგი დღე იყო ჩემო ირაკლი. ის გალაქტიონი არ არის იქ რო დგას? კი ის არის. მოდი ჩავისვათ ცოტას გავხალისდებ. თენგიზ, იქ გალაქტიონი დგას და გავუჩერე, წავიყვანოთ. რა ქვია შენ ძამიკო? მე თენგიზი მქვია ბატონო გალაქტიონ. კაი სახელია ძამიკო, ნამეტანი კაი. ლექსებს თუ წერ შენ თენგიზ? ძამიკო? არა ბატონო გალაქტიონ. არ მეხერხება მე ლექსების წერა. მერე რა რო არ გეხერხება ძამიკო? არც ამათ ეხერხებათ, მაგრამ კი წერენ ლექსებს.